გავაგრძელოთ ჩვენი ლექცია და ეხლა ვისაუბროთ ეფექტური გუნდების შექმნაზე. ეფექტური როგორია უპირველეს ყოვლისა ეფექტური გუნდის მოდელი. გუნდის ეფექტურობა შედგება გუნდის პროდუქტიულობის, ობიექტურად შეფასების, მენეჯერების მიერ გუნდის პროდუქტიულობის შეფასებისა და წევრების კმაყოფილების ჯამისაგან. ამ მოდელის კომპონენტები ჯგუფის ბევრ ცნებას ეყრდნობა, ჯგუფებზე ჩვენ წინა ლექციაზე ვისაუბრეთ და მანამ სანამ განვიხილავთ თუ რა აქცევს გუნდებს ეფექტურად, გასათვალისწინებელია ორი გაფრთხილება. უპირველეს ყოვლისა, გუნდები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან ფორმითა და სტრუქტურით. რამდენადაც ჩვენს მიერ წარმოდგენილი მოდელი გუნდის ყველა სახეობის განზოგადებას ცდილობს, ფრთხილად უნდა ვიყოთ იმისათვის, რომ მოდელის შესახებ გაკეთებული პროგნოზები ნებისმიერი გუნდისათვის ხისტად არ იყოს გამოყენებული. ეს მოდელი გამოყენებული უნდა იქნას როგორც გზამკვლევი და არა როგორც უცვლელი რეცეპტი. ასევე მეორე გაფრთხილება რა არის ახლა? თვითონ მოდელი გვიჩვენებს სამუშაო გუნდის მუშაობის უპირატესობა ინდივიდუალურ მუშაობასთან შედარებით წინასწარ განსაზღვრულია. ეფექტური გუნდების შექმნა ისეთი სიტუაციებში, როცა ინდივიდები უკეთესად ასრულებენ სამუშაოს, ნამდვილად არასწორი პრობლემის კარგად გადაწყვეტის ადეკვატურად შეიძლება მივიჩნიოთ. აი ეს ორი რაც უნდა ვიცოდეთ, როდესაც ვსაუბრობთ ეფექტური გუნდების შექმნაზე. ეხლა რა არის ეფექტური გუნდების მთავარი კომპონენტები? ეფექტური გუნდების მთავარი კომპონენტები 4 კატეგორიაში შეიძლება მოვაქციოთ. ეს არის კონტექსტი, შემადგენლობა, შრომის დიზაინი და პროცესი თვითონ. ეხლა განვიხილოთ თითოეული მათგანი. არსებობს ეხლა პირველ რიგში კონტექსტზე ვისაუბროთ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს 4 კონტექსტური ფაქტორი, რომელსაც ყველაზე მნიშვნელოვანი კავშირი აქვს გუნდის ქმედით უნარიანობასთან. უპირველეს ყოვლისა, განვიხილავთ ჩვენ ადეკვატურ რესურსებს. ყველა სამუშაო გუნდი ჯგუფის გარე რესურსებს ეყრდნობა. ამ რესურსებში შედის დროული ინფორმაცია, სათანადო აღჭურვილობა, შესაბამისი კადრები, წახალისება, ადმინისტრაციული დახმარება და სხვა მსგავსი შეიძლება კიდევ იყოს რაიმე. რესურსების სიმცირე გუნდის მიერ სამუშაოს ეფექტურად შესრულების შესაძლებლობას ამცირებს. ეხლა რა კავშირშია ერთმანეთთან ლიდერობა და სტრუქტურა? გუნდის ეფექტური საქმიანობისთვის აუცილებელია სამუშაოს ყველასათვის თანაბრად გადანაწილება, განრიგის შედგენა და რა უნარჩვევები განვითარდება, ამისი წინასწარი ცოდნა. ასევე აუცილებელია კონფლიქტების დარეგულირება, გადაწყვეტილებების მიღება ან არსებული გადაწყვეტილებების შეცვლა. შესასრულებელი სამუშაოს თავისებურებებზე შეთანხმება და ერთმანეთთან საკუთარი უნარჩვევების შეთავაზება გუნდში ლიდერისა და გარკვეული სტრუქტურის არსებობას მოითხოვს. მას შეიძლება ახორციელებდეს უშუალოდ მენეჯმენტი ან თავად თვითონ გუნდის წევრები. ლიდერობა ყოველთვის საჭირო ნამდვილად არ არის. მაგალითად, თვითმმართველი სამუშაო გუნდები ხშირად უკეთესად ასრულებენ სამუშაოს, ვიდრე ის გუნდები, რომლებსაც ოფიციალურად დანიშნული ლიდერები ჰყავთ. თვითმმართველ გუნდებში წევრები საკუთარ თავზე იღებენ მოვალეობებს, რომლებიც ჩვეულებრივ სხვა დროს შეიძლება მენეჯერებს ეკისრებოდეთ. ტრადიციულად მართულ გუნდებში ხვდებით აქვს ადგილი ასეთ რამეს, რომ გუნდის ქმედითობაზე ორი ფაქტორი ახდენს ზეგავლენას. ეს არის ლიდერის მოლოდინები
და ასევე მისი განწყობა, დიახ. ლიდერები, რომლებიც თავიანთი გუნდებისაგან კარგ შედეგებს ელიან, უფრო მოსალოდნელია, რომ ამას მიიღებენ. მაგალითად, სამხედრო ნაწილებმა, რომელთა ლიდერებსაც მაღალი მოლოდინები ჰქონდათ, ცნები უკეთესად გაიარეს, უკეთესად ჩაატარეს, დიახ, ვიდრე საკონტროლოდ აღებულმა ნაწილებმა. ამასთან ერთად გამოკვლევების მიხედვით ლიდერები, რომლებსაც დადებითი განწყობა აქვთ გუნდის წევრებისაგან სამუშაოს უკეთ შესრულებასა და სამსახურით ნაკლებ მიტოვებას იღებენ, იმიტომ რომ ასეთი გუნდის წევრები უფრო მეტად არიან მოტივირებული სამუშაო შესრულებაზე და შედეგების მიღებაზე. დიახ, ეხლა რაც შეეხება ნდობის კლიმატს, რომელიც ისევ ამ კონტექსტურ ფაქტორების ჩარჩოში ვიხილავთ, ეფექტური გუნდის წევრები ენდობიან ერთმანეთს და თავიანთ ლიდერს. აი, მთავარი მოთხოვნა გუნდისათვის და მისი ეფექტურობის მიღწევისათვის სწორედ ეს არის. ეს რწმენა ხელს უწყობს თანამშრომლობას, ამცირებს თითოეული მათგანის ქცევის გაკონტროლების საჭიროებას, აკავშირებს წევრებს გუნდის ერთმანეთთან. საერთოდ გუნდის წევრები სავარაუდოდ უფრო მეტად გასწევენ რისკს, როცა ისინი დაიჯერებენ, რომ შეუძლიათ ერთმანეთის იმედი ჰქონდეთ, ენდონ ერთმანეთს. ნდობა ლიდერის მიმართ ეხმარება გუნდის წევრებს დაეთანხმოდა უერთგულონ თავიანთ ლიდერებს სხვადასხვა მიზნებისა და გადაწყვეტილებების მიღებაში, მიზნის მიღწევაში და გადაწყვეტილებების, ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებების მიღებაში. დიახ, ეხლა რაც შეეხება სამუშაო შესრულების შეფასება და ჯილდოთა სისტემას, ეს სისტემები ისე უნდა გადაიქმნას, რომ ასახოს გუნდის საქმიანობა და შეფასდეს როგორც ინდივიდუალური, ისე გუნდის ქმედითობა. ამ შემთხვევაში დაქირავებულების ინდივიდუალური წვლილი შეფასებასა და დაჯილდოებასთან ერთად მენეჯერებმა უნდა გაითვალისწინონ ჯგუფის შეფასება, მოგებისა და შემოსავლის განაწილება, ჯგუფის მცირე სტიმულები და სისტემის სხვა ისეთი მოდიფიკატორები, რაც გუნდის ძალისხმევასა და ერთგულებას გააძლიერებს. შემდეგ შეიძლება განვიხილოთ ჩვენ გუნდის შემადგენლობა. გუნდის შედგენილობაში შეიძლება განვიხილოთ 5 ისეთი ცვლადი, რომლებიც გუნდის წევრების არჩევასთან არის დაკავშირებული. უპირველეს ყოვლისა, განვიხილავთ ჩვენ გუნდის წევრების შესაძლებლობებს. გუნდის ქმედითობის დონე ნაწილობრივ ინდივიდუალური წევრების ცოდნაზე, უნარჩვევებზე და შესაძლებლობებზე არის დამოკიდებული. მართალია ხშირად გაგვიგია ესეთი რუსპოლტული გუნდის შესახებ, რომელიც შეიძლება საშუალო დონის მოთამაშეებისაგან იყოს დაკომპლექტებული, მაგრამ ყავდეს საუკეთესო მწვრთნელი და სწორედ მისი დახმარებით გუნდი ჩამოყალიბდეს როგორც გაბედული გუნდი და ასეთი გაბედული ზუსტად გუნდური მუშაობის შედეგად მიაღწიოს საკმაოდ მაღალ შედეგებს, ვიდრე უფრო ჭკვიანი მოთამაშეებისაგან შემდგარი გუნდი მიაღწევდა. ასეთ შემთხვევებში შეიძლება გამონაკლისებიც იყოს. გუნდის ქმედითობა არ არის უბრალოდ ინდივიდუალური წევრების შესაძლებლობების ჯამი, თუმცა ეს შესაძლებლობები აწესებს პარამეტრებს, რისი გაკეთება შეუძლიათ მოცემული გუნდის წევრებს და რისი გაკეთებას ვერ შეძლებენ ისინი. აქ ყურადღება უნდა გავამახვილოთ ჩვენ ესე იგი იმ საჭირო უნარჩვევებზე, სამუშაოს ეფექტიანად შესრულებისათვის, რომელიც საჭიროა სწორედ სამუშაოს ეფექტიანად შესრულებაზე და აი ასეთი უნარჩვევების შეიძლება 3 ტიპი განვიხილოთ ჩვენ. ეს არის კვალიფიციური წევრები, ყურადღების
ყურადღებით მოსმენა, პრობლემის გადაჭრა, ყურადღებით მოსმენა. აი ესე შეიძლება დავახასიათოთ ჩვენ აი ეს სამი ტიპი. დიახ, რომელიც უნაჩვევებთან არის დაკავშირებული და რომელთა არსებობა აუცილებელი არის გუნდისათვის. უპირველეს ყოვლისა, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის კვალიფიციური წევრების ხონა, შემდეგი არის პრობლემის გადაჭრისა და გადაწყვეტილების მიღების უნარჩვევების მქონე წევრების არსებობა გუნდში. სწორედ ასეთ წევრებს შეუძლიათ პრობლემის განსაზღვრა, ალტერნატივების განსაზღვრა და წარმოქმნა, ამ ალტერნატივების შეფასება და შემდეგ კომპეტენტური არჩევანის გაკეთება. დიახ, და ყურადღებით მოსმენა, როგორც აღვნიშნეთ, დაკავშირებულია უკავშირთან, კონფლიქტების გადაწყვეტასთან და სხვა ინტერპერსონალური უნარჩვევების მქონე წევრების საქმიანობასთან. დიახ. ეხლა გამოკვლევების შედეგები აღნიშნულთან დაკავშირებით ასეთია, რომ ეფექტური გუნდების წევრები უნარჩვევებზე არიან დამოკიდებული, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უნარჩვევებს ეფექტიანი გუნდის წევრებისათვის და ეს განსაკუთრებით ვლინდება მაშინ, როდესაც ამოცანა კარგად დაფიქრებას მოითხოვს, მაღალი შესაძლებლობების გუნდებს მოითხოვს და ასეთი გუნდები, მაღალი შესაძლებლობების გუნდები ასეთ ამოცანას უფრო კარგად ასრულებენ. მაღალი შესაძლებლობების გუნდებში ვგულისხმობთ უფრო ჭკვიანი წევრებისაგან შემდგარ გუნდებს. შემდეგ, მაღალი შესაძლებლობების გუნდები ასევე კარგად ეგუებიან ცვალებად გარემოს. ხოლო თუ ამოცანა მარტივია, მაღალი შესაძლებლობების გუნდები სამუშაოს ისე კარგად ვერ ასრულებენ, ვიდრე შეასრულებდნენ თუ ამოცანა უფრო რთული იქნებოდა. აი ამდენად ამოცანა უნდა შეესაბამებოდეს გუნდის შესაძლებლობებს. ასევე მნიშვნელოვანია გუნდის ლიდერების ინტელექტი და უნარჩვევები. ნაკლები ინტელექტის ლიდერმა შეიძლება მაღალი შესაძლებლობის გუნდით კი არაეფექტური გახადოს და გაანეიტრალოს გუნდის ის შესაძლებლობა, რომელიც მას შეიძლება გააჩნდეს. ეხლა რაც შეეხება გუნდის წევრთა პიროვნულ თვისებებს. როგორც ჩვენ ადრინდელ ლექციებში, როდესაც პიროვნულ თვისებებზე ვქონდა საუბარი, მაშინ აღვნიშნეთ, პიროვნულ თვისებებზე გავლენას ახდენს დაქირავებულების პიროვნული თვისებები თვითონ გავლენას ახდენს დაქირავებულების ქცევაზე, მას ასევე გავლენა აქვს გუნდის ქცევაზედაც. ფაქტები საინტერესო შედეგებს გვიჩვენებენ. პიროვნულ ნიშან-თვისებებში და განსხვავებულობა ასეთ ნიშან-თვისებებში შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე საშუალო მაჩვენებლები გუნდის წევრებისა. გუნდში კეთილსინდისიერების საშუალოზე მაღალი დონის არსებობა სასურველია ზოგადად, მაგრამ კეთილსინდისიერი და არაკეთილსინდისიერი წევრების შერევა გუნდს მიიყვანს დაბალ ქმედით უნარიანობამდე. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება გუნდის შედგენისას და მის ეფექტურად საქმიანობისა გუნდის წევრების პიროვნულ თვისებებს. გუნდის ამასთან დაკავშირებით შეიძლება ჩვენ სხვადასხვა დასკვნები გავაკეთოთ, რომ გუნდებს, რომლებსაც კეთილსინდისიერების და გამოცდილებისადმი ღიაობის უფრო მაღალი მაჩვენებელი აქვთ, უფრო მაღალ შეფასებებს ღებულობენ. გუნდის კეთილსინდისიერ წევრებს დიდი მნიშვნელობა აქვთ, რადგანაც ისინი ეხმარებიან ახალბედა წევრებს და ასევე კარგად გრძნობენ, როდის არის ნამდვილად საჭირო მათი დახმარება. როდესაც არ არის საკმარისი კეთილსინდისიერი წევრები, უმჯობესია მათი ერთად შეკრება ერთ გუნდად, ვიდრე გაფანტვა მთელი ორგანიზაციის სხვადასხვა
გუნდებში. რამდენადაც ამ შემთხვევაში, როგორც აღნიშნეთ, იქმნება საფრთხე, რომ სხვა გუნდების ქმედით უნარიანობაც შემცირდება აი ამის საფუძველზე, მათი გუნდში მოხვედრის საფუძველზე. გუნდის ღიაობისადმი მზა წევრები უფრო კარგად ურთიერთობენ ერთმანეთთან და უფრო მეტ იდეასაც აყენებენ, რის შედეგად გუნდს უფრო მეტი შემოქმედებითობა და სიახლეებისადმი სწრაფვა ახასიათებს. ასევე გვაქვს ერთ-ერთი დამახასიათებელი, ეგ როგორც ხედავთ, ეს არის მრავალფეროვნება. რაში შეიძლება გამოვხატოთ ჩვენ გუნდის წევრთა ესეთი მრავალფეროვნება? ზედაპირული დონეზე სოციალური მრავალფეროვნებას, როგორც ამ დავუშვათ რასის, სქესის, ასაკის და სხვა, შეიძლება ჰქონდეს უარყოფითი ეფექტი გუნდის ქმედით უნარიანობაზე. თუმცა ეს ეფექტი შეიძლება შემცირდეს დროთა განმავლობაში. მონაცემები ჰეტეროგენული გუნდების შესახებ ჩანს ავლენს, რომ უკეთ ფუნქციონირების შესაძლებლობა ასეთ გუნდებში უფრო მცირეა. იმისათვის, რომ ჰეტეროგენულმა გუნდმა გამოავლინოს თავისი შემოქმედებითი პოტენციალი, მათ ყურადღება უნდა გაამახვილონ საკუთარ განსხვავებულობასა და არამსგავსებაზე. ეს საშუალებას მისცემს გუნდის ძლიერ წევრებს დაეხმარონ სუსტ წევრებს. შემდეგ დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე გუნდის ზომას. ყველაზე მეტი ეფექტური გუნდებს ყავთ 9 წევრზე ნაკლები ადამიანი. დიახ, ყველაზე ეფექტურ გუნდის ზომად ითვლება ის გუნდი, სადაც წევრების უпростоრად ის მინიმალური რაოდენობაა, რომელსაც აქვთ ამოცანის შესრულების უნარი. ამგვარად მცირდება კოორდინაციის პრობლემები, მცირდება სოციალური უსაქმურობის ალბათობა და ძლიერდება გუნდის შეკრებულობა. ხოლო თუ გუნდის წევრთა რაოდენობა დიდი იქნება, მაშინ აი ეს ფაქტორები უფრო და უფრო იკლებს და ნაკლები ხდება. და გუნდისთვის უპირატესობის მინიჭება. გუნდის წევრების არჩევისას ყურადღება უნდა მიექცეს, ანიჭებს თუ არა პიროვნება გუნდში ყოფნას უპირატესობას. თვითონ როგორ მიაჩნია, ურჩევნია გუნდში მუშაობა და მისი მუშაობისთვის უპირატესობა გუნდში მუშაობას აქვს თუ ინდივიდუალურად მუშაობას. სწორედ აი ამას უნდა მიექცეს ყურადღება და თუ კი ასეთი წევრებისაგან იქნება დაკომპლექტებული გუნდი, ესეც რა თქმა უნდა გუნდის მომავალი ეფექტურად საქმიანობის წარმართვის ერთ-ერთ პირობას წარმოადგენს.